მოგესალმებით, ადგა კვირა დღეს აღამოს 8-ის ნახევარი მეგახლავართ გიორგი დარასელია და მინდა უცხოთ მოვიდეთ ყველა ის ადამიანი, ვინც განსასწრებსა შინახართ და დღეს ბედნიერება სიხარული მინდა გისურთ უცხოეთში მყოფ ქართველებს, განსაკუთრებით მინდა უკრაინელებს უსურვო ბედნიერება სიხარული და რა ვიცი, აი ტკივილი არ ქონოთ რაც თავარია და ყველაფერი იყოს კარგად და შეგენარჩუნებინოთ ყველაფერი ისე როგორც თქვენ გნებავთ და როგორც ღმერთს უნდა და ძალიან გულსადკენი არის რომ დღეს ადამიანისათვის რაღაც მატერიალური ამქვეყნიური უფრო მეტია ვიდრე ვიღაც ადამიანის ცრემლი, ვიღაც ადამიანის გარდაცვალება ან ასე შემდეგ და ძალიან სამწუხარო ეს ყველაფერი იმას ნიშნავს რომ ომები და ის იმან გამოიწვია რომ წინა პლანზე არის მატერიალური რაღაცა მიწის გამო აი ნებისმიერი ფართის გამო როგორ შეიძლება თუნდაც ერთი ადამიანის სიცოცხლე გაიწიროს ხო და აი ამას არ დაუფიქრდე ხო ან როგორ უნდა დაიძინო შემდეგ ხო აი რატომ მიდის აქეთკენ საქმე, აი რატო ცივდება ისე ადამიანი, რომ ბოლოს წინ აყენებ უფრო მატერიალურს, იმ მეორე ხარისხოვანს, რაც ამ ქვეყნად რჩება, ვიდრე ნებისმიერ ადამიანს, ეს არა აქვს მნიშვნელობა, ეს ომი იქნება, უკრაინელი იქნება, ქართველი იქნება, ჩვენი ოჯახის წევრი იქნება თუ ნაცნობი თუ ასე შემდეგ, უცნობი, ხო? ამ შემთხვევაში, აი ჩვენ რა უნდა ვქნათ, როგორ უნდა გამოვიდეთ ისე, რომ აი ადამიანი იყოს ძირითადად უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ნებისმიერი შაბათი, ნებისმიერი სხვა მდგომარეობა, ხო? აი ეს ამას გავიგებთ მამა ლუკა სუპატაშვილი ყო სტუმრად, რომელიც აი ჩემთვის არის უძვირფასესი ადამიანი, უძვირფასესი სტუმარი და მის გადაცემებს ხომ ყოველთვის ხელმეორედ ძალიან ხშირად უყურებ ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ბევრ კარგ დარიგებას გვაძლევს და დიდ მადლობას მოგახსენებთ მამო მობრძანებისათვის და მოგანატრეთ თავი და ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით კიდევ ერთხელ დაგლოცეთ და გილოცავთ ყველა დღესასწაულს აბსოლუტურად და თუ შეიძლება მამო აი როგორ გავაკეთოთ, იმიტომ რომ ძირითადად მაინც წინა პლანზე ყოველთვის ღმერთთანაც კი ჩვენი ინტერესი არის და მე არის ღმერთი ღმერთიც კი იქამდე გვიყვარს, ღმერთსაც იქამდე უჯერებთ, სანამ ჩვენი რაღაც ინტერესების და ღმერთის ინტერესების კვეთა არ ხდება. ნუ აქედანაც იბადება მე ცოდვა, რა თქმა უნდა, ხო? აი ამ შემთხვევაში, მამო, როგორ გავაკეთოთ, რომ იყოს რა მეორე ხარისხოვანი ის მიწა იქნება, ამ შემთხვევაში უბრალოდ ომიროა, იმიტომ ახსენე, აი ნებისმიერი მატერიალური რაღაცა, რაც ადამიანზე წინ დაგვიყენებია და შემდეგ ვიღაც ადამიანი დაგვიკარგავს ამისგან. აი ამ შემთხვევაში, მამო, აი როგორ უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ რო გარდაიცვლებით, ეს ადამიანები ერთი ეპოქა ვართ, იქ დაგხვდებიან ან არ დაგხვდებიან, ან არ დაგხვდებით რაღაცა, ხო, მაგრამ ეს ოხრად რჩება, რის გამოც მას დავკარგავთ, რა. თან მოგვეკითხება და შეიძლება დიდი პრობლემა შეგვექმნას და სასუფეველიც ვერ ვიხილოთ, ხო? როგორ გავაკეთოთ, მამო, ვისაი ჩვენი ცნობიერება, ჩვენი გონება, როგორ ავწიოთ მაქსიმალურად? მიხედავთ იმისა, რომ რაღაცა მართმადებლები ვართ, რაღაცა ისეთი, მაინც არ მიდის იქამდე საქმე, რომ ადამიანი იყოს უპირატესი, არ ვაწყენინოთ ვიღაც არც არაფერი, აი აქამდე ვერ მივიდა ადამიანი. ბოდიში გიხდით ეს სიტყვა გამიგძელდა, მაგრამ აი დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ, მადლობა კომპანიას, ტელეკომპანიას, რომ აი მართმადიდებლური ქრისტიანული სიტყვის თქმის საშუალება არის. იმიტომ რომ მე თვითონ დავიბადე, ხლა ფიქრობდი, დავიბადე ათეისტურ პერიოდში და ნუ საერთოდ არ არსებობდა აი ღვთის სიტყვის მოსმენის საშუალება არ არსებობდა და ასე შემდეგ. ახლა მადლობა ღმერთს, რომ ბევრი საშუალება არსებობს და ნუ როგორც ყველა ეპოქაში ბევრი პრობლემაც არსებობს და კარგი არის, როდესაც აი ღმერთის თვალით დანახული რამდენადაც ჩვენ ამას შევძლებთ, რომ ღმერთის თვალით დავინახოთ სიტუაციები და ასე შემდეგ. და ამის საშუალება არის, ამაზე მსჯელობის, ამ თემაზე ფიქრის ზოგადად. და ასე რომ მადლობა თქვენ და მადლობა ორგანიზებას საერთოდ, ვინც ამაში არის ჩართული. ნუ ახლა დღეს, ნუ პირველ რიგში ის მინდა ომის შესახებ თქვა, რომ ამაზე დიდი უბედურება კაცობრიობაში არაფერი არ არის. იმიტომ რომ ომის დროს ხდება ჯერ ადამიანი რო გარდაიცვლება, ეს თვითონ ტრაგედია, მაგრამ ადამიანს რო კლავენ, ეს დიდი საწოდაო, აი ამაზე უბრალოდ დიდი უბედურება სანახავად არც არაფერი არ არის. ახლა კადრებს რო ხედავთ, იქ მოკლული მეომრები, რაღაც ადამიანი უპატიოდ კი არა და ასე ტალახში აგდია მოკლული, ეს ვის მხარესაც არ უნდა იყოს, ეს საშინელებაა და აი რაღაცნაირად, რა არ ვიცი, კაცობრიობას ღმერთმა გონება მოგცა იმისათვის, რომ აი ტყვის გაუსრულებლად გამოვიდეთ სიტუაციებიდან და ნუ ყველანაირად უნდა ვეცადოთ ამის კეთებას და მაგრამ როგორც თქვენ თვით ყოველთვის ვიღაცის ამბიციები მოქმედებს.
imaze sunda, amasi sunda, magram sabolo jamshi me rogorc esegi bibliuri kutkhit ro shevkhedo adamianebma umi daiqes mas shemdgom adamianma adamiani mokla mas shemdgom rats man dakarga 64 anu 64-ში anu siharulit savse mdgomareba 64 sadats ara marto lamazi garemo iqo aramet iqo ghmertan urtiertobis sashualebebi anu ghmertan urtiertoba shevtsqitat da mere daiqo vtkvat kaenma mokla abeli an nebrotma shekna pirveli khalaki da man esta pirvelat daiqsva tavisi tavi anu shekna tavisi khalaki tavisi interesebis dasatsavat რომ მას თავს არავინ არ დასხმოდა და ასე შემდგომ თუ საჭირო იყო თვითონ დასხმოდა სხვას თავზე და კაცობრიობის ისტორია 64-ის შემდგომ თუ შევხედავთ სულ არის ომები სულ არის პრობლემები სულ არის კაცთა კვლა და ნუ აი რას ვერ მივახციეთ კაცობრიობამ რა გვინდა ამით რას ვაპირებთ ამით ან ნებისმიერი ომი მთავრდება მოლაპარაკებით აუცილებლად ნებისმიერი ომი თამდებდა შეთანხმებით აუცილებლად და ხო შეიძლება რომ თავიდანვე მოხდეს ეს შეთანხმება და არ მოხდეს ეს ომი და ასე შემდგომ. ასე რომ რა ვიცი, აი რაღაცნაირად ღმერთთან ერთობა და ერთმანეთის სიყვარული უნდა დაბრუნდეს, ანუ ჯვარი უნდა შეიქმნას. ჯვარი უნდა იყოს განდიდებული ამ ქვეყანაზე, ნუ ჯვარში იგულისხმება ღვთისა და ადამიანის სიყვარული და ერთ-ერთი განმარტება ჯვარისა სწორედ ეს არის. აი ქრისტემ ეს მაგალითი მოგცა. Ai იდევნებოდა, აი შეურაცხყოფნებოდა, მაგრამ თავის თავზე გააჩერა პრობლემები და მეორე დასაბამი მისცა რაღაცა დიდ სიკეთეს. Და ღმერთმა მოგცეს, რომ ჩვენ ამ ინტერესებიდან გამომდინარე და ეს იყოს ჩვენი მთავარი ინტერესი, რომ დაუბრუნდეთ ღმერთთან, მithumetes ახლა მარხვის ესე იგი ახლოვდება დიდი წმინდა მარხვა და დღეს არის ესე იგი საყოველთაო განკითხვის ხსენების დღე. ეკლესია შეგვახსენებს, რომ ადამიანი განიკითხება, ნებისმიერი ადამიანი, აი ვინც არ უნდა იყოს ის, რა დიდებასაც არ უნდა მიაღწიოს, რა მდგომარეობასაც არ უნდა მიაღწიოს და დღევანდელ სახარებაში ესე იკითხებოდა, აი როდესაც მოვა უფალი მეორედ, მთელი კაცობრიობა მის წინაშე დადგება და დაიწყება გაყოფა, ზოგი მარჯვენით, ზოგი მარცხენით. Უფალი ამბობს, აი როგორც მწყემსი განარჩევსო ერთმანეთისგან ცხრებს და თხებსო, ნუ საღამოს ასე აკეთეს მწყემსი, რომ ღამე, ესე იგი თხა არის ცოტა ბუნტის თავი და ცხვარი არის ცოტა მშვიდი და ღამე მათ ცალცალკე ათავსებენ ცალცალკე ფარეხებში, რომ თხებმა ესე იგი მოასვენონ, ასე ვთქვათ, ეს ცხრები და ნუ თხასა და ცხვარ შორის ძალიან დიდი სხვაობაა. Და აი კაცობრიობაშიც ასე მოხდება, განსხვავდება ერთმანეთისაგან ბუნტის თავები და მშვიდობის მოყვარენი და ასე შემდგომ. Თავარია ვინ რომელ მხარეს იდგება და აი ჩვენც დიდი მარხვის წინ იქნება თუ ცხოვრებაში იქნება თუ ასეთ დაძაბულ პერიოდში ასეთ დაძაბულ რეგიონში იქნება ყოველთვის უნდა ვიცოდეთ რომელ მხარეს ვდგავართ ღმერთთან მიმართებაში თორე თუ ღმერთი დავივიწყეთ გნებავთ პრობლემების დროს გნებავთ სიკეთის დროს აუცილებლად მოგვივა შეცდომები და აუცილებლად რაღაცა ისეთ ზედმეტს გავაკეთებთ, რომ შეიძლება ამ ქვეყანაზეც პრობლემა გაგვიხდეს და რა თქმა უნდა იმ ქვეყანაზეც. იმიტომ რომ ჩვენ ვერ ავცდებით იმ ქვეყანას. ეხლა ამ ქვეყანაზე ესეთი სიტუაციაა, რომ სიკეთე და ბოროტება არეულია ერთმანეთში. Ну, შეიძლება ბოროტა და ბოროტმოქმედ ადამიანსაც კონდეს, ესე იგი გულში ბოროტების მქონე ადამიანსაც კონდეს იმის პრეტენზია, რომ მე სიკეთის მყოფელი ვარ, სიკეთის მყოფელი ადამიანი ეჭობდეს რამდენად კეთილი ვარ და ასე შემდგომ, მაგრამ საბოლოო ჯამში აი როგორც ეკლესია შეგვახსენებს, კაცობრიობა გაიყოფა ორ ნაწილად. ერთი მარჯვენით, ერთი მარცხენით. Ერთი ღმერთის მარჯვენით, ერთი ღმერთის მარცხენით. Ეს გაყოფა არის სიმბოლური, რომელიც გადის სინდისზე და უსინდისობაზე, სიმართლესა და უკეთურებაზე. ასე რომ ღმერთმა მოგცეს ძალა, რომ დალაგდეს ეს ქვეყანა, მაგრამ ჩვენ ესეც ვიცით, რომ ქვეყანა არ დალაგდება, 64 დაკარგული ქვეყანა არასდროს არ დალაგდება ვიდრე მეორედ მოსვლამდე. მაგრამ
ჩვენ გვყავს ისეთი ნიჭის ადამიანები, როგორიც არის დიპლომატები, როგორიც არის თქვათ ადამიანებთან ურთიერთობების ცოდნენი, რომლებმაც უნდა დაალაგონ ქვეყანა. Აი მაგალითად ეკლესია ყოველთვის ლოცულობს მთავრობისა და მთავრობისათვის და ლოგიკა რა არის, იცით რომ ღმერთმა მისცეს მთავრობას რომ მშვიდობაში აცხოვროს ხალხი და ეს არის მათი პირდაპირი დანიშნულება. Da, რა თქმა უნდა, ამ მთავრობაშიც უნდა ირჩეოდეს ისეთი ადამიანები, რომელსაც განსაკუთრებული ნიჭი აქვს დიპლომატიის, მშვიდობის მოპოვებისა და ერმა რომ ყუდროებაში იცხოვროს და ერთმა დალოცოს ჩვენი ერიც, უკრაინელი ხალხიც, რუსი ხალხიც და ნებისმიერი ხალხი, ვინც ცხოვრობს ამგვარად, მშვიდობით იცხოვრონ, რომ თავიანთ პიროვნებაში არსებული კეთილი თვისებები უხვად გამოავლინონ ამ ქვეყანაზე, თორემ ომზე უფრო დიდი უბედურება არ არსებობს. Აი ახლა ორი ერთი წარმომავლობის ხალხი, ანუ ორი სლავი ხალხი, ორი მართლმადიდებელი ხალხი ერთმანეთს ებრძვის, ათასობით დაღუპულია, ეს ხო უბედურებაა და ახლა აი ამ ტკივილის მოშუშებას კიდე რამდენი დრო დაჭირდება და ალბათ რაც არ უნდა დრო გავიდეს ყოველთვის ემახსოვრებათ, რომ მათ რაღაცა მომენტში ერთმანეთი არ დაინდეს და ასე შემდეგ. Ხთა რის გამო, მამა, აი ამ შემთხვევაში, მამა, აი რა უნდა ამოვიღოთ, რატო არის დაშვებული ხოლმე ჩვენს თავს, თუნდაც კონკრეტული ადამიანის თავს ომები. Აი ხო არის რომ ვიღაც ხა მე შეიძლება რაც უკრაინაში ომზე არ მომბობ, ხა მასშტაბებზე არ მომბობ, უბრალოდ ვიღაცა სახში აქვს ეს ომი, ხო, ვიღაცას ბიზაშვილთან აქვს, ვიღაცას მამიდაშვილთან, მეზობელთან, ათას ვიღაცასთან, ხო, სულ ყველა ომში ვართ, ხო, ვიღაცას ბოროტთან აქვს, ნუ რა თქმა უნდა ამის ყველაფრის უკან ბოროტი დგას, მაგრამ ამ შემთხვევაში მომა, აი ამ ომიდან როგორ გამოვიდეთ ჩვენ, რომ რაღაც ვისწავლოთ ან ისე ხო არ ეშვება ჩვენ თავზე. Ai, როგორ გამოვიტანოთ აქედან შედარებით ნორმალური და როგორ არ შევირხეთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხო იმიტომ მირევა, რომ ჩვენ გავბოროტდეთ. Და ჩვენ თუ გავბოროტდით და ღმერთზე უარი ვთქვით, აირევა დაალაგდება თუ რა მოხდება, მაგას ხო უკვე მნიშვნელობა არ ექნება. Ამ ყველაფრის უკან, მამა, ღმერთამდე როგორ მივიდეთ კიდე. Ამ ყველაფერი თუნდაც აი რო არ გავბოროტდეთ, ღვთისგან მივიღოთ, რაღაცა სიმდაბლე ვისწავლოთ, ის რო ვისწავლოთ, რომ აი სუსტები ვიყოფილოთ, აი გუში რომ მეგონა რომ მე რაღაცა ძლიერი ვიყავი, ამ ომმა ვიღაცა რომ მე მეჩხუბდა, დავინახე რომ მომერია და მე არაფერი არ ყოფილვარ. Ვერ ხედავს მე ადამიანის ომი მიდის, ადამიანი ისევ ივიწყებს ყველაფერს და ჩვეულებრივად სხვა ტემპით იწყებს ისევ რაღაცა ამაყურ ცხოვრებას. Ამ შემთხვევაში, მამო, როგორ აი ანუ ამ ომმა რა უნდა გვასწავლო? საერთოდ შიდა ომზე გეუბნებით მე თუნდაც, აი ადამიანებს შორის ომზე. ადამიანურ დონეზე იწყება ყველაფერი და ზოგადად მოდის ეს ზოგადად იგივე 60-ის დაკარგვიდან. იგივე 60-ის ერთ-ერთი დამახასიათებელი თვისება მყუდროება. ანუ მყუდროება რას ნიშნავს? მყუდროება, ყუდე, საყუდარი, ყუდე მეგრულად სახლს ნიშნავს, სამყოფელს ნიშნავს. ეს ყველაფერი ერთი სიტყვაა, საყდარი, ფესვი ერთი აქვს მყუდროება. ანუ ადამიანს უნდა ქონდეს თავის შიგნით ბედნიერება. თავის თავში უნდა ქონდეს სიხარული, თავის ოჯახში უნდა ქონდეს სიხარული, თავის სახლში, სამყოფელში უნდა ქონდეს სიხარული, თავის სამშობლოში და ყველგან. მაგრამ როდესაც ვამბობთ, რომ 60 დაკარგა, წარმოიშვა ადამიანში ისეთი მძიმე ცოდვა, როგორიც არის ამპარტავნება და ამპარტავნებას აქვს სამი გამოხატულება. აი პირველი არის ძალაუფლების მოყვარეობა, ფუფუნების მოყვარეობა და ეს როდესაც ეს ამოძრავებს ადამიანს, ადამიანს, ესე იგი, მიზანი სწორედ ეს არის, რომ მან დაიმკმაყოფილოს თავისი მოთხოვნილებები. ესე იგი, კი არ უხაროდეს თავისთვის, არამედ მაგალითად ფლობდეს ძალაუფლებას, ფლობდეს დიდ მატერიალურ საშუალებებს და ასე შემდგომ. და ჩვენ ვიცით კაცობრიობის ისტორიაში, აი სამაგალითოდ შეიძლება ნებისმიერი ავიღოთ, გნებოთ ფაშიზმი ავიღოთ. Ну, ехла германელიერი ყველანაირად ძლიერიერია და თავის თავში ქმნის ძალიან დიდ მატერიალურ კეთილდღეობასაც. Მაგრამ აი ჰიტლერის დროს ვერ დაეტია თავის თავში ეს ადამიანი და ну რაღაც აი რისი მოპოვება უნდოდა, რო კითხო ვერ გაიგებ, რისი მოპოვება უნდოდა. Რაღაცა თითქოს კეთილდღეობის, მაგრამ
probleme bizda cetxlisa da mahulis mete artsaraperi moudania da zogadat adamiani unda tavis tavshi daetios da tavis tavshi ipovos imito rom tsmindanebi kho ambuben metsnierebi kho ambuben titon adamiani aris kosmosi ragatsa mikrokosmosi anu me es adre megona ragatsa poeturi sitqva an ragatsa eseti magra shemdgom ai saharebaze daqnobit ese ro pikrov amaze es ragatsa sautsari mdgomareoba Adamiani იკვებება მთელი კოსმოსით, ადამიანი კოსმოსის მკვიდრია, ადამიანი სამყაროს მკვიდრია და არა რაღაცა გარემოსი, სადაც მან უნდა მოიპოვოს რაღაცა პირადი კეთილდღეობა. Ადამიანს პირად კეთილდღეობაზე დიდი სიკეთე დავაზება, ღმერთთან ურთიერთობა და სიხარული, რომელიც თუ ადამიანის მიზანი არ გახდა, მერე ადამიანი წყვეტს მყუდრო მდგომარეობას, თავის თავში სიხარულს. Da mere gadadis uke shetevaze is agresiuli xteba psikhologiurat da mere tavisi ese igi motkhovnilebis dasakmaqopileblat man sheidzleba svats ki gatsiros nu ese iqo uzvelesi damproblebits vtkvat ai mongolebis dros rodes er saidan tsamovidnen kho lamis tel soplios gadauares da ase shemdgo magram esets arastori mimartuleba ადამიანები პრობლემების მეც ვერ ხედავენ. Იშვიათად რო კაცობრიობას მშვიდობიანი პერიოდი ქონოდა. Ყოველთვის ვიღაცა ცდილობს მოიპოვოს იმაზე მეტი, ვიდრე მას ბედმა არ გუნა და ვიდრე მას აქვს. Da, es mere arasvenebs adamians da rogorc chveni eri itqvis kholme arasvenebs eshmaki im adamians da nu mere uke eshmakis scenarit mimdinareobs კაცობრიობის თუ კერძო პირის ცხოვრება და ადამიანი მშვიდობაში და სიხარულში კი არა პირიქით ნერვიულობაში და აი ძალიან ძიმე მდგომარეობაში და შფოთში აგრძელებს თავის ცხოვრებას რაც ხდება და ნუ როგორ ვთქვათ იონ ოქროპირი ამბობს რომ ეს ქვეყანა არასდროს არ დამშვიდდება როგორც ზღვას ტალღა არასდროს არ მოაკლდება ზოგჯერ დიდი ტალღაა ზღვაში და ზოგჯერ მცირე მაგრამ ალღა ყოველთვის, აი ეს ქვეყანაც თითქოს ესეა, არ მშვიდდება, ვერ მშვიდდება. Იმიტომ რომ დღევანდელი სახარების მიხედვით რო ვთქვათ, თხები და ცხვრები ერთად არიან და თხები მოსვენების საშუალებას არაძლევენ ცხვრებს. Da, ეს სახარება რო წავიკითხე, მერე სადაც მქონდა ხოლმე საშუალება, ყოველთვის თხას ვაკვირდებოდი და ნუ ისეთი შფოთიანია, ნუ ისეთი დაუჯერებელია, ისეთი ისეთი ის არის თავის ნებაზე მოსიარულე და ანუ სადღაც კლდეზე შეიძლება ახტეს და შეიძლება ბალახი აქ ქონდეს მაგრამ მაინც სადღაც გარბის იქეთ და ასე შემდგომ და კაცობრიობაშიც ესეა შფოთია და რაღაცნაირად აი ვიღაცა აშფოთებს ვიღაცას არ უნდა შფოთი მაგრამ გინდა არ გინდა აი ამ შფოთში და აი მარეულობაში ცხოვრობს და კიდევ ერთხელ მეორებ რომ ეშმაკის დაწერილი სცენარით მე მიმდინარეობს ეს ყოფა და ეს ცხოვრება ათონური ისტორია გამახსენდა ერთი რომ ესე იგი ორი სულიერი ძმა იყო რომლებიც თითქმის ერთად ცხოვრობდნენ ერთად მოღვაწეობდნენ ერთად ლოცულობდნენ და ისინი მათ დავალებული ჰქონდათ ბოსტნის პატრონობა მონასტრისთვის და ისინი პატრონობენ ამ ბოსტანს და წინამძღვარი ხედავს ახლა აი ამ სიტუაციას და უცებ დაყარეს ეს თავისი თოხები და დასხეს ერთმანეთს და ნუ მე ხლა როდესაც ეს მოხდა რატომღაც მე ხლა ხო დაბრუნდნენ მონასტერში და რაღაცნაირად ხონდა მორიგდეს ახლა სიტუაცია და წინამძღვრობა ეს ორივე დაიბარა და ეუბნება სულიერი ხილვა მქონდა თქვენ რო ხედავდითო ხედავდიო რომ ეშმაკმა ერთ-ერთსო ყურში რაღაცა გითხრათო მერე მივიდა მეორესაც რაღაცა უთხრობდა თქვენო დაყარეთო თოხები დასცხეთ ერთმანეთსო ანუ ესე იგი ეშმაკმა ერთმანეთის საწინააღმდეგოდ განაწყო ადამიანები და ადამიანებმა შეწყვიტეს მშვიდობიანი ცხოვრება მეგობრული ცხოვრება ძმური ყოფა და დასცხეს მერე ერთმანეთს და ამით ვერავინ ვერაფერი ვერ მოიგო გარდა იმისა რომ ჩვენ ვიცით რამხელა ენერგიები იხარჯება ომებში რამხელა მატერიალური საშუალებები იხარჯება ომებში ერთ ომს რომ მიაქვს თანხები ის თანხები საერთოდ იო გადანაწილდეს გაჭირებულ ხალხზე არავინ არის შიმშილებს არავის პრობლემა არ ექნება და ყველას თავზე ესე იგი ჭერი ექნება აი რაღაცნაირად აი
კაცობრიობა აი მე მაგონებს უფლის აი ამ სიტყვას საჭიროებს აი სიკეთისა და ბოროტების განცალკე გამიჯუნას და ის ხოთა შორის ბოლო ჟამი და მეორე მოსლა ამას გააკეთებს რომ უფალი გამიჯნავს სიკეთესა და ბოროტებას ერთმანეთისაგან როგორც წყემს ცხრებს და თხებს გამიჯნავს აი ასე გამიჯნავსო და რა ვიცი აი რაჯობია სიხარულით სავსე ცხოვრებას როდესაც ადამიანებს ყველას უხარია და დისაც ადამიანები ერთმანეთს ახარებენ და ამის საპირისპირო კი ხდება აი ახლა ამის სურვილი ჩვენ გვეხლაც გვაქვს ძველათაც ჰქონდა ჩვენ წინაპრებს და მომავალშიც ექნება ჩვენს დაავადებას მაგრამ ფაქტი ისაა რომ კაცობრიობაში ძირითადად კაცობრიობა არის ომების ისტორია და ასე შემდგომ თუ არ ომობენ ომები იგეგმება წინსვლა იგეგმება ვიღაცისგან და როდესღაც მაინც მოხდება ხო ვიღაცაც რა თქმა უნდა მოხდება და როგორც პოლიტიკოსებიც ამობენ ხდება მერე მსოფლიოს გადანაწილება მერე ხელახალი გადანაწილება მერე რომელიღაცა გაძლიერდება ის მერე მოითხოვს ხელახალ გადანაწილებას და ასე შემდგომ და ну ეს ესეა და ერთი სუბიექტი არაზროს არ არის ამაში დამნაშავე ალბათ თელეკაცობრიობა ასე ვართ უგუნურად და აი რა გვინდა ბოლო-ბოლო შეიძლება ვერ ხვდებით გვინდა რომ ალბათ ბევრი ვჭამოთ ან ბევრი გქონდეს მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ხო არაფერი არ არის აი რამდენი უნდა გქონდეს ადამიანს და ასე შემდგომ მაგრამ 64-ია დაკარგული. ანუ ადამიანს დაკარგული აქვს თავში ზომიერება და რაღაცა ის რაც მასში ღმერთმა ჩადო და გამოსავალი სწორედ ეს არის, რომ ადამიანი იმას უნდა დაუბრუნდეს. კაცობრიობა ამას ვერ შეძლებს, მაგრამ ამას ყოველთვის შეძლებს კონკრეტული ადამიანები. ვინც მოისურვებს, ვინც ხვდება და ვინცაც სურს, რომ ეს 64 დააბრუნოს თავის თავში. Da, დიდი ბედნიერება თუ ქვეყნები ამას შეძლებენ. Აი ჩვენ მაერმა ეს შეძლო და ეს ოქროს ხანათი წოდება ჩვენი ერის ისტორიაში და ეს იყო პერიოდი, როდესაც ესე იგი ჩვენ რაღაცა ესე იგი ოქროს ხანა ის ხო არ არის რომ ეკონომიურად განვითარდი და შენი სამხედრო ძალები ისეთი იყო რომ მას ვერავინ ვერ ამარცხებდა და დაუმარცხებელი არმიები ყავდა. ეს არ არის ოქროს ხანა. ოქროს ხანა ისაა რომ შენ ხარ უძლიერესი. Მაგრამ ამასთანავე უკეთილშობილესი და აი ვეფხისტყაოსნის ღირებულებებზე დალაგებული ქვეყანა. როდესაც შენ დიდი ძალა გაქვს, მაგრამ ხარ უკეთილშობილესი. როდესაც შენ შეგიძლია პატივი მიაგო ყველას, უცნობსაც კი, როგორც ახლა ვეფხისტყაოსანში საოცარი ისტორიები მოყოლილი და ესე იგი საფუძველი ყველაფრისა. ეს არის მეგობრობა. გზად და ხიდად და აი ეს არის გამოსავალი და ამ ბოროტებას სიკეთემ უნდა ძლიოს და აუცილებლად უნდა მოხდეს ეს მაგრამ წინასწარ ვიცით რომ ეს არ მოხდება კაცობრიობაში და მხოლოდ ძეხვთისას მეორედ მოსვლა გაასწორებს ამ სიტუაციას რომ სიხარულში ცხოვრების მსურველმა იცხოვროს სიხარულში და ბოროტებაში მსურველი კი იყოს ბოროტებაში და რაღაცა გაიმიჯნოს. თორე ახლა ისეთია, რომ აი ხშირ შემთხვევაში შეიძლება ვერც მიხვდეს სადაა სიკეთე, სადაა ბოროტება. მაგრამ ჩვენ მაინც საოცარიერი ვართ, იმიტომ რომ ოქროს ხანა გვქონდა. ოქროს ხანა, რომელიც უკვე დაგვავიწყდა კაი ხანია და ძალიან საინტერესოა, რატომ დამთავრდა ჩვენში ოქროს ხანა. Da, ჟამთა აღწერილი ესე ამბობს, რომ ქართველებმა დაივიწყესო ღმერთის სიტყვა, ღმერთის ერთგულებაო და ამ ქვეყნიურ შვებას სიამეს მისცესო თავიო. ესე იგი, ღმერთთან ურთიერთობა და ეს ღირებულებები კი აღარ იყო მნიშვნელოვანი. Არამედ მეფემ ველისციხე ლაზნაურს ცოლი წაართვა, იქ რაღაცა შვებას მოეშვნენ ამალის წევრები, მოეშვნენ დიდებულები, მოეშვა ერი და ზოგადად ამ ქვეყნიურ შვებას სიამეს მისცეს თავი. ამან მერე ისე დაანგრია ქვეყანა, რომ ჩვენ დღემდე, როგორც ბატონი ჭაბუამირეჯიბი ამბობს, დღემდე ვართ ყოფილი ერი, რომელსაც ვერ გამოგვისახია რა გვინდა. და არა და ჩვენი პატრიარქი ბრძანებს დიდი მეცნიერი და დიდი პიროვნება შოთა ნადირაშვილი ფსიქოლოგიას ხო ბრძანებდა მე მაქს მონასმენი პატრიარქისა და ბატონი შოთას საუბარი ამ თემაზე რომ ჩვენ ზერს არ აქვს ღირებულებები აი რატომ ცხოვრობთ აი დღეს მაგალითად ჩვენს ოჯახში ბავშვი რო იბადება
ristuis ცხოვრობს ის, რას ვეუბნებით ჩვენ, რა არის მისი მიზანი ცხოვრებაში. Ილია ჭავჭავაძე როგორ ამბობს, ესე იგი დედასო, რომელსაც თავისი შვილიო მამულისთვის თავგასაწირად არ ემეტებაო, მას თავისი შვილი არ ყვარებიაო. Ნუ ეს ლექსად ლამაზად არის ნათქვამ ილია მართალს, მე უბრალოდ შინაარსი გადმოვეცი და მართლაც ესე, აი ჩვენი ბავშვები დღეს რო პირდაპირ თქვათ, იზრდებიან იმიტომ რომ მიაღწიონ რაღაცა კეთილდღეობას, იყვნენ ჯამრთელები, იყვნენ წარმატებულები, იყვნენ კარიერაში წარმატებულები და მატერიალურად უზრუნველყოფილები. Ეს არის ჩვენი მიზანი და ბუნებრივია, რაც თქვენ თქვით, გიორგი, ის გარანტირებულია, პრობლემები არის გარანტირებული და არ დალაგდება. Ჩემმა შვილმა უნდა იცოდეს, რომ მისი მიზანი რა არის ცხოვრებაში. Მე უნდა ვიცოდე ჩემი მიზანი რა არის ცხოვრებაში და ჩვენ ერთმა უნდა ვიცოდეთ რა არის ჩვენი მიზანი. Მამული, ენა და სარწმუნოება, ეს ისეთი რაღაცა, რომელიც არ უნდა დაკარგოს კაცმა. Ილია ჭავჭავაძე 19 საუკუნეში რას ამბობს, დღესო ქართველსო სიტყვა მამულის ხსენებაზეო, თავისი ნეხმოყრილი მიწა ახსენდებაო, რომელიც უნდა მოხნას და დათესოს. ეს არ არის მამული, მამული არის რაღაცა სხვა. Da, amaze, ჩვენი კლასიკოსები სულ მსჯელობენ, სულ გვიხატავენ და ჩვენც რაღაცნაირად პირად ცხოვრებაშიც ახლა კლასიკოსი იმიტომ ქმნის მას, რომ ჩვენ დაგვაფიქროს ამაზე. ღმერთი იმიტომ ქადაგებს, რომ ჩვენ დავფიქრდეთ. ეკლესია იმიტომ გვახსენებს ყოველივე, რომ ჩვენ დავფიქრდეთ. Da, მარხვა ის კი არ არის, რომ მე ხორცი არ ვჭამო და კვერცხი. Არამედ მარხვა ეს არის, რომ მე ჩემი ცუდი თვისებებისაგან უნდა გავთავისუფლდე, მიზანი შევირჩიო და სწორად მიმართულებით ვიარო, რომ პრობლემები დავძლიო. Თორემ ხედავთ, რომ საშინელი პრობლემა არის, პრობლემებია კაცობრიობაში და მეტნაკლებად ყველა ეპოქაში ასეთი იყო. Და სავარაუდოდ გამოსავალი არ აქვს ამას. Იმიტომ რომ ადამიანს უფრო მეტი და მეტი უნდა. Ადამიანს უფრო და მეტი და მეტი. Სახელმწიფოებს უფრო მეტი და მეტი და ძალიან რთულია და ძალიან კიდე გამოუგნებელი, რომ კიდე რაღაცნაირად ნარჩუნდება სიმშვიდეები, რაღაცა საზღვრები და ასე შემდგომ. იმიტომ რომ კაცობრიობის აი ამ სულიერი დაცემულობიდან გამომდინარე, ძალიან ძნელია, რომ ყველა დაეტიოს თავის საზღვარში და ყველა დაეტიოს თავის სახლში, თავის გულში. Da, რა ვიცი, ამას სხვანაირად ქვია, რომ ჩვენ სამოთხე უნდა დავიბრუნოთ. Და ეს შეიძლება გლობალურად ვერ მოხდეს, მაგრამ ჩვენ პირადად უნდა შევძლოთ და ქრისტიანობა რომ გაქვს გულში, რომ გიყვარს ქრისტე, შენ ეს უნდა მოიპოვო. შენ უნდა მოიპოვო, როგორც წმინდა სერაფიმე საროველი ბრძანებს, შენ უნდა ცხონდე და შენ სირვილი ათასები ცხონდებიან. შენ უნდა გაიხარო და შენ სირვილი ათასი გაიხარებს. Შენ უნდა გაიმარჯო და შენ სირგლი გამარჯვებული ადამიანები მომრავლდებიან. Და ღმერთმა დააგლოცოს, რომ ჩვენ ამას მიუძღვნათ ჩვენი ცხოვრება და კაცობრიობამაც და ჩვენმა ერმაც, რომელიც ძალიან, ნუ ისტორიულად ესეა, რომ ძალიან ღრმად მოაზროვნია, ძალიან ოქროსხანა გამოცდილია. Იყო პერიოდი, როდესაც ჩვენ ყველა მიმართულებით ვიყავით ძლიერი ღმერთის თვალში, აი ესე ვთქვი, რომ ვთქვა, არა ჩვენი გაგებით, არამედ აი ღმერთის თვალში და თუ ჩვენ რაიმე გვიშლის, იგივე რო გავიმეოროთ დღესაც, ეს არის ჩვენი მხოლოდ ჩვენი ცუდი თვისებები. Არც ერთი ქვეყანა ჩვენ ხელს ვერ შეგვიშლის, იმიტომ რომ ყველა ქვეყანაზე მაღლა ღმერთი დგას. Და თუ ჩვენ აი სწორედ ღმერთის ერთგულნი ვიქნებით, ну ჩვენ დიდგორის შთამომავლები ვართ, დიდგორის მეორების შთამომავლები ვართ. Შეუძლებელი შეძლო მაშინ ჩვენმა ერმა. ზე სახელმწიფოები დაინგრნენ მაშინ ჩვენ კიდე დავრჩით, იმიტომ რომ ღმერთთან სწორი და მართალი ურთიერთობა გქონდა. მაგრამ თუ ისე გაგრძელდება, რომ ღმერთს გამოურიცხავთ, თუ სინდის გამოურიცხავთ, თუ სიკეთეს გამოურიცხავთ, რა თქმა უნდა, არასდროს არ იქნება სიმშვიდე და არასდროს არ იქნება რაღაცნაირად, როგორ ვთქვათ, აი როგორ არის კავკასიურ წარწერში, ომი დამთავრდაო და მშვიდობის გეშინოდენო ხალხო და როდესაც არ ომობენ და არის მშვიდობა, როგორც თქვით, მაშინაც კი საშიში მდგომარეობა, იმიტომ რომ როგორც თქვით, შეიძლება მეზობლურ დონეზე ვერ მოვისვენო, ოჯახში სიმშვიდე ვერ დამყარდეს,
ჩემს გულშიც სიმშვიდე არ დამყარდეს მარტო როცა ვარ მაშინაც კი. Იმიტომ რომ ის ვითომ მშვიდობაა, მაგრამ ის არ არის მშვიდობა. Ომზე უარესი. Და ომი ეს უბრალოდ შიგნით აი ეს დაწნეხილი ზამბარა არის გაშლილი უკვე და არავინ არ აჩერებს ამას და მერე ნუ ცუდის მეტი არაფერი არ ხდება. Დი ახლა ხან ახლა ხშირი შემთხვევაში ბევრი მშვიდის გულში შეიძლება დიდი ომი იყოს. Da, beori vin să omos mizgul și are pos. Ho, isis, anu pirikitat si ho, situazie, da, amas amșgau nevdes, da, omi amis gamuhatule, bar, cina ganat, kunda, ipet, kada, nu gamuhate. Ho, ei, da, ai sama mulu, omi, ne brzoli, anu, mali zicav, stavi sam șob, masa era acces, ragața, didi, israel, ragața, da, ip, hros, vigața, da, ceagros, vigața, da, imonos, vigața, artuas, ragața, da, se șem, șem, hoși pirikit, rața, act. Imasat țiraven holme, da, nu, ჩვენ ახლა ისტორიები ასეთი ბევრი გვაქვს. Diah, დიდი მადლობა, мама, და აი ის მაჭიროებელი, ხა წინათაც თემაც მიახლოვით ქონდა, ძალიან დიდი ის გამოხმაურება ხპოვა და თქვენს კითხავთ, რომ ადამიანი ხო თავისთვის არიან, ხო ეს არა მარტო უკრაინაზე მაქვს, ხა საუბარი, ვიღაცა მოვა, აი ადამიანი ხა შენ სიტყვაზე როგორც წნარი შენთვის ხარ სიტყვაზე, რაღაც შეიძლება არავის არაფერს არ უშავებდე, ვიღაცა მოვა ცხოვრებას გირევს. Უმეტესად აშლილობა, აი ეს ისა ნერვიულობა ეს პრობლემები ქრისტიანებს მითუმეტეს ხო მაზიარებლებს იმათ ხო აი ექიდან მოდით ხომ ვიღაცა მოვა და აი ამ ყველაფერს გირევს აი შეიძლება სულ შენთვის იყო და აი ვიღაცა მოვიდეს რა და აგერიოს აი ამ შემთხვევაში აი როგორც სიტყვაზე უკრაინას დაემართა ეს შეიძლება კონკრეტულად ერთ ადამიანსაც დაემართა ვიღაცის ამბიციებმა დიახ შენადო პიროვნულ ზონეზეც ხდება ომები შეიძლება ti ar gawardes da iaragi magram psihologiuri vitareba akhlos ari rogorc ai omshi amdgomareoba da anu daundobloba igivi aris piradurti ertobi da ai am akidan mamo rogor unda amovigot kargi ai rogor unda davinakhot chven maqiroebelshi ai vits aris chveni maqiroebeli kho matskhonebeli cheileba svaindots meore enit da orkvat ro vits anu aiam gasaqishi gagdebs tu gamozveri tskhondebi amit kho gamozroma ra anu ghirseulat gadatana im sakitkhis ra problema chesh gekmneba kho gmertsan ertat ratkmaunda gadatanis shemdeg didi shansia ro shen daimkvidro sasupheveli imtoro problemebis mere adamiani upro zlierdeba upro tu dainakha gmerti ჩვენ ამ პრობლემების მერე ღმერთს პირიქით კი არ პოულობთ, კარგავთ ხო? ეს ძალიან საინტერესო თემას შეეხება. ადამიანები, როდესაც ერთმანეთს უპირესპირდებიან პიროვნულ დონეზე, ნუ რაღაცა მიზეზის გამო, რაღაცა მიზეზის გამო. Magalitat umizezot movida da vigatsam marjvenashi gagartqa da uphale amos martskhena miushviroda es zalyan brznuli natkomia romosats ratkmoda ots tsorad gasagebi tsorad gasagebi mamo yakaran shet zalyan saintereso esegi pironul ambavshi esegi pironul ukmaqopilebebshi uphale ambos ro jobia ukan daikhio esegi nu rogor esegi tsminda mamebi ese martaven ro vtkvat romelimi adamiani gamovida tsqobidan is tsdilobs rom vtkvat ragatsa usamartlot mogikts'es shen is unda aghikva rogorc borotidzalisgan tsqobidan gamoqvanili adamiani ano borotmadzalam tsqobidan gamoiqvana am adamianma zilis tin dagegma khval rogori samare gagikhtat gagikharos shen da rogor chagirdos ik და ესე იგი მეორე დღე რო გათენდება, მე რიწებს ამის რეალიზებას. Და შენ ეს უნდა აღიქვა, რომ უკვე ბოროტმა ძალამ დაამუშავა ეს ადამიანი და შენს წინააღმდეგ გაანაწყო. Და მე მგონი იონე კიბის აღწერილი ამბობს, ბოროტებასო წინ უნდა დაუდგებიო, გამოიწიო და გაატარეო. Ანუ აი ეს ბოროტი არ უნდა გაახარო, აი ათონური ისტორია რო გავიხსენე ორმა ბერმა რო ერთმანეთს დასცხო, ესე იგი ასეთი რამ არ უნდა მოხდეს, უნდა გაატარო ის. Da, რომ პიროვნულად არ მოხდეს აფექტში მდგომარე მყოფი ადამიანთან შეჯახება რაღაცნაირად. Სიტუაციები ათასნაირია, მაგრამ აფექტში მდგომარე მყოფი ადამიანთან შეჯახებას ჯობია, რომ მას არ პასუხი არ გასცე. Მე ერთი ფილოსოფოსის ის ინტერვიუ კი არ მოვისმინე, წავიკითხე. ესეთ რამეს ამბობს, რომ მამაჩემაო, ესეთი რაღაცა მითხრაო. Meu gharibi varo, mama meubnebao. Magramo erti rcheva mindao mokceo, romelitso sheno tskhovrebashi zalien gamogadgebao. Da piroba momecio, ro mas sheasrulebo da ai piroba aseti iqo.
Shen, rodesa, des ari skolis mozafe, es filosofosi. Shen, rodesats gekneba vinmestan konfliktio. Ese utkhario, ro me momaktav mamas, piroba mivetsio, ro shen dges pasukhs ar gakcemo. Da me shen pasukhs gakcemo 24 saatis shemdgmo. Da ese igi ase momividao mere skolashio konflikti momividao da mama gardatsvlili iqo ukeo da me utkhario, vins me sheuratsqopa momaqenao. Romeo, șen, echlap, asuh, sargakcemo, imitorom, me momagutau mamaso, situa situa, tu tu mami situa, momagutau mamas, piroba, mi vecioro, echlap, asuh, sargakcemo, da me, hval, amdros, gakcem, pasuhso, da hval, imdros, uke emocije vizgan, iho, dacilili, ertic, o emocije vizgan, dacilili, iho, meorec, konsmosuli, iho, oriveda, ratkma, unda, čkubi, argakzel, daramet, iman, Didi sinanuli gamohata da momavalshi megubrebatats ki iktsnen. Ani es aris es nuansia autsilebelat gasagebi ro chven borot madzalam tsqobidan ar gamogiqanos. Da am shetkhva sheileba chveni mshobeli os gmert ironom. Omesats miutsemt gmerts pirobas ro modi ra vigatsa ro gishavob shens ar daushav. Kho da ai ragats ai tundats rat am filosofos ma mistsa tavis mshobels kitkhva shen mie is piroba mistsa tavis mshobels. Rom, ese igi, tavis shemazohebels, 24 saati pasuhs ar gakcemda. Ai sheileba es ase vtkvat, tsesi shen tskhovrebashi danergo. Zalian saintereso da udzlieresi tsesia. Zalian saintereso tsesia, mitumetes chventvis kartvelobistvis, ro chven emotsiurebi vart da rogorts dadebiti ise uarqopiti emotsiebi advilad gveupleba da Ai cargi este si tu gwekneba, romeli chon zalian dit sikates mogvidans. Ehla kide mindoda specialurat ai marjuenashi ro gagartqamen marchenashi miutsvireo, to marchenashi ro gagartqamen marjuenashi miutsvireo. Amas khandakhan ai magalitsa samshoblostan mimartebashi esese ar unda igos, ratkma unda ai chven ro avigot David aghmashenebel is tsmindania, magram mas atasobit adamiani qavs danakhotsi brzolis velze. Ese igi tavisi samshoblo sheuratsqopels ese igi marjuena lokas ki arushverda aramet midioda namdvili ese igi omi da am omis mtsarmoebeli iqos amitom adamianma unda itsodes rodis ra gaaketos sibrzne unda iqos amis sibrzne unda khkondes rodis iomos rodis ariomos magram omi es aris nu ekha samamulo oms ver gaektsevi kho asi aris ara Vamas ver gaektsevi, magram zogadat diplomatiuri unari adamians da adamianta jgups, imito aks rom at kveqanas aatsilon omi da tu es shesazlebelia, ratkma unda ar unda iomon adamianebma, magram aris ragatsa situatsia, magalitat me var im adamiantan ertat Visi datsvats mevaleba, magalitat chemi shvili, magalitat chemi megobrits shvili, an gnebavt ragatsa iset situatsia. Ra tkma unda shen, unda daitsva es qoveliwe, unda uzrunvelqo es adamiani, magram shen, ese igi, ar unda gagaborotos, borotma da tsqobidan ar unda gamogiqvanos. Amitom aris natkvami uplisgan ro marjuena miushvireo ro shen Eșmac marga mogiqvanos tsqobidan, tore adamiantan adre tu gvien mainz daalagep urtiertobas da chven amasats unda vetsadot ro adamiantan davalagot urtiertoba da ar gavakharot eșmaki da unda miuxtet qoveltvis ai visi scenarit mimdinareobs rodesats adamiani ashkarat ara logikurs ambobs ashkarat arastors ambobs da albat civi gonebit jobia ro es gakettes da ara uqvet Arts chuans emotsiebs, magram rats upro mnishnelovania, arts khvis emotsiebs. Da albat amas visstavlit. Au ratsne, ai urt ai es ra vits sheila mteli tskhoreba velis. Magram es im filosofosis momaktav mamas ro mistsa piroba is zalyan pitskhi adamiani iqo da iman shezlo es da is dit pirovnebat iktsa shemdgom. Da ai madloba gmerts ro chuan shegvizli es ekhlove gavaketot. Eșu am să mi vii goes, când ați spătit le barom, ei givena irat movicțevi, ce am spirat scăure bășida, ce am șeurat scăpels, odată 8 saate pasuc sargăutsem, da, mere movi picre prada. Tia, iți te aris mama, o tân nimă damiene, psai, colaze magari isi, coro da colaze de sudit greșrat saris, ro, arvici, tânia șeil băieți chinot pe ura damias. Achal taubastan, an taubastan, tu tu naiam epokis taubastan, ho.
ცოტა არ არის მიღებული ეგ, იმიტომ რომ შეგნება აქვს ძალიან დაბალ დონეზე. Ეხა იმ ადამიანს იქ რო პასუხი არ გასცა, დარწმუნებული ვარ, ვიღაც შეგნებულ ადამიანთან ქონდა. Მე ის ადამიანი, იმ ადამიანმა იფიქრა ამ ყველაფერს და მოვიდა. Dreș bășuvii iqnen. Kho, mare, ai tsarmigit, mam, adre bășu pro bevri esmoda, vidre dres zalian bevr did adamias, kho? Am shemtkhovash bevri sibzne khonda upro. Kho dafikrda is tsavida da ifikra, ro ai sheezlo da ar gamtsa da mama daaqena upiratesa da mi amas daumegobrdeb, imto amistvis ojakhis danabarebi ragatsas nishnavs. Dres ai es saertot radikalurat shetsvlili, ai sheileba ai es motmineba sitqvaze, pirikit borotat gamoiqeno. Da, uco met în ai imas răcuia pres, adamias, adamian veruțleps. Eți rugaut are, mere meore germodi, siis, ați ce eu prometi iar, timitor și eho, erti gaut are. A nu iski așa igne, sa ai drevandeli adamian, sunt probleme rațari, mama oro. Isi maski așa igne, sa și șeget lor moreuli, ca uida armoerie. Ale ubrau, tata bolos, mi au har gaborot e bande, ho borot e schoegria, mi disod, ho ma gaborot, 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 24 საათში შენ ადეკვატურ პასუხს გასცემ მას. იმ მომენტში შეიძლება ემოცია დრო არ გეყოს. Აი მაგალითად მე არაფერს არ ველოდები, მომტრიალდი და დამხვდა პრობლემად და ჩავარდი ემოციაში და მე უფრო დიდი შანსი მაქვს რომ შეცდომები დაუშვა და თუ ესე იგი იმ ფილოსოფოს мама იმას კი არეულობდა რომ პასუხი საერთოდ არ გასცეო. გაეციო 24 საათში. როდესაც შენ ემოციები აღარ გექნება, მოიფიქრე აწონე, დაწონე და ნუ ისე დაიცავი შენი თავი, რომ იმ ვიღაცა ადამიანმა შეურაცხყოფა არ მოგაყენოს. Მეორე ჯერ ან საშიშროებაში არ ჩაგაგდოს. Და პავლე მოციქული პირდაპირ ამბობს, ადამიანი რომელიც შენ გეხება, უნდა განიკითხო, უნდა განიკითხო, რომ ესე იგი ცუდი თვისებების მატარებელი ადამიანი რაღაცა დისტანციის აქეთ არ მოგიახლოვდეს. Თორე როგორ ამბობს ერთი ბრძენი, რომ ზაკვარმა ადამიანმაო თუ გადაკოცნაო კბილები დაითვალიო, რომელიღაცას ამოგაძრავებდა. Ანუ მზაკვარი, მზაკვრება და შენ, ასე ვთქვათ, შენ თავს უნდა მისცე 24 საათიანი დრო, რომ დაფიქრდე რა პასუხი გასცე ამ ადამიანს. Ვინ არის ადამიანი? ემოციურად გამოვიდა წყობიდან და რაღაცა არალოგიკური თქვა, მზაკვარია, ჩემი მტერია, იმას დაგეგმილი აქვს რაღაცა ჩემს წინააღმდეგ. Amas მოიფიქრებ და მე როგორ მოექცე მას, იმასაც მოიფიქრებ. Და რა თქმა უნდა, ყველა შენ ვერ გაგიგებს ქრისტიანულ ღირებულებებს და ასე შემდგომ. Ამიტომ ყავდნენ ჩვენ წმინდა მეფეები, რომლებსაც ესე იგი იარაღი ტყუილად არის ჭირათ ხელში და ნუ საოცარი გმირობის მაგალითებს იძლეოდნენ ბრძოლის ველზე და იმარჯვებდნენ და იმარჯვებდნენ. Აი ამ ბრძოლებში ღმერთისაგან მადლმოსილნი და თავის მხრიდან კიდე ისეთი შეუცდომელნი და მტრებისაგანაც პატივცემულნი კიდე. Დიახ, თან მამო, თუ დაგეხმარება ეს ყველაფერი, თუ გააქვს ამის დატევის საშუალება, აი თუ დაიტევ, ხო მე ვფიქრობ, რომ საერთოდ არ უნდა გასცე პასუხი და ყველაზე მაგარი პასუხი გაეცემა ამით. Იმიტომ რომ ადამიანის გონება, მამაო, მაინც ისეთია, მაინც სოდისკენ არის მიდრეკილი და იმ 24 საათშიც დაგეგმავ ისეთ რაღაცას, რომ მაინც გულსადკენ. Და თან ყველაზე მაგარი ის არის, რომ ის ადამიანი შეიძლება იმწავს, რომ გელაპარაკება ან რაღაცას გიშავებ, შეიძლება ვერ დაფიქრდა და შეიძლება 24 საათი ფიქრობ და მერე კიდე შეცდომაში შედიხარ, უკვე შენ შეგნებულად დამნაშავე ხარ. აი ეს ამ პრობლემაში ხო და აი ამისგან რო არ აი ამ სიამაყეც იქნება იმის, რომ მე რო ვიფიქრო 24 საათში ხა მე ძალიან მაგარ პასუხს გავცემ. Ვერ გაცემ, რა თუ ამას ფიქრობ უარესია, რა ვერ გაცემ. Ანუ ფაქტიურად მაინც პასუხის გაცემის რეჟიმში რო ხარ, უკვე შარში ხარ რა. Შენ ესე იგი მე ეს ნათქვამი ფილოსოფოსის მამისა მის მიმართ აღქმული მაქვს ესე, რომ შენ ეშმაკი არ უნდა მოგერიოს ცხოვრება. ანუ ეშმაკისგან დაგებულ მახეში არ უნდა გაებე. თორე თუ შენ ესე იგი ამ ლოგიკით არ იმსჯელებ, მაშინ შენ 24 საათის მერეც გაებმევი მახეში და იმის შემდგომ უარესში. უარესში და შენ რაღაცა პრინციპები უნდა გქონდეს, შენ რაღაცა ღირებულება. Ай ხთით мамаო, ай ღმერთი როგორ უნდა და ნებებს უნდა იცავდე და ასე შემდგომ. Ай ამ თემას მივადეკ мамаო, ზუსტად თავიდან რაც კითხეთ ზუსტად, რომ აი мамаო, როგორ იყოს იმ წამს ის ადამიანი უფრო ძვირფასი და ღირებული, ან მისი გწნობები თუ რაც იქნება.
Vidre is momentul în care magalitatea pasuhi gaveți, ianci cu avas sau le-a narvas, magas nu șolva, agare knima. Anoi ce ce ai magalitatea, vigat sam rudami și avar ogorunda i hosis, adamieni frupira, te simt cu aro, e dami și avar. Is adamieni, ai șeț, ai rogor să mergi cu un quickeps. E greu rogor ca ugut, ima dames, e vici, trud, macero e velia, cu un da zanțul, tu vei vedea, tu de adamieni țari, rat ca maud. Amaze uria zriere, ma ai supropira de sirogori, ho, ce tu ești mama, da, am pasul iz gacema și tu ai rogor cikneba, am șem tu hoși ce un rogor gamo videt, i se rogor cristeșul limitorul, e sa auțile vat mas mere da apicreps. Auțile vat magalit smisem, sus hoasma in țar moe cce, ai se cudat. Irul și sunt guaxo de sro, ne bismeri situația, ți obi de angamo, ha, borot zalas. Da, tu adam, da, vina, ha, tro, adam, ia, ne are borot mokmedi. Tu davina hotro adamiani are ganerviulebuli, tu davina hotro adamiani are scobine gamosuli, es nișnaps rom, ic borot zalasak namușevari. Da, cuen, esegi, cristiani, rahaniz gmerts hedaus, mi sunt da hedaudes borot zalasac, da mis namok medarsac, da arunda ahues, da se tot deșmagic iaruna gaharos, adamiani unda da indos, da rodesac cuen, mehuseula, damsahurebul pasuh sargascem mas. Is, ozda otrisat, is mere mainz mihuteba, gmerti miahuedreps, tu ra, unda gaek etebina, ra, unda gaek etebia, rogor muik ceva, eskite schuari, da es filosofos jambos roi, pirul bauștan, romaltat scola și ichubes, mere dame gobrdenen, imitoro aman argasca, imas pasohida, imas zalien gaucharda, imeorezda, mihutaro es, ragaca arachoul, briva damien tanak, sakmeda. Tavari mai însă, cuen unda uchedau de dhmerț, cuen unda stilov de dhmerti serd gulebaz, dhmerti tan ertat uchorebaz. Uphali ese trame sambovs, hom, vinc, visat sme uchvarvar, cemi cnebe bi daicuaz. Da vinc cem cnebe bi daicuaz, is cemi megubaria. Rac unda idhovoz da miecema. Da esegi, merisit kmaminda, tu cem cnebe bi zicav, nachera statusiga, senhar megubari hutisa. Da, ყველა situațiași მოქმედე როგორც ღმერთის მეგობარმა. Tu ragața gagiჭირდა, ითხოვე შემწეობა ღვთისგან, სახარებაში პირდაპირ წერია, რომ tu ჩემ ცნებებს დაიცავ, ჩემი მეგობარი ხარ და რაც გინდა ითხოვე ჩემგან და მოგეცემა. Და შეგიძლია ითხოვო ღვთისგან და შენ თვითონ ნახავ როგორ ჩაერევა ღმერთი იმ გადაუჭრელ პრობლემაში ვთქვათ. Da, merg idee să te ramierom. Adamian se sigi, am cu Ana Zerode sa tschorob, ovul tu izgaxa gax, ovul tu izgaxa origza. Erti, hotiskan mi mavali, meore, ratkma unda, sikudiliskan mi mavali, da, ovul tu izsikete unda irciu, ovul tu izsikete da șen, amastanavi, ahmoč tebi, hmertism, harezm, dgomi. Da, rat șeheba șentan mebrdzols, is. Mas, tavisi sindisi miahvedrebs, sulicminda miahvedrebs, rashia problema da rajubia. Kuram Doćanašvili hvambovs ro, nebismier adamians, zilis cin, aks, aticami mainz, rodesac is hteba, vinaris. Magalitat var aramzada, ho, me htebi rogori aramzada, me htebi rogori arastori var, da, nu, tu, es ari șansi, ro, me gam ostorde, da. Ne, asta beuri gamostore bulan, ho, medzavni, da, avazakni, da. Deci, și șem trăiești, mamă, au, ai, adamieni, mai țarața, sniama, ei se uzlepsu, ei se uzdau trei sati, chiar, ai, ragața, boh, mi-i gândit. Este cartele, emoții, ure, halhe, da, mero, ako irdebi, ai conflict, ta didi umravle soba, are conflicte, da, gigmili. Romeli, ce erați, gine, gage, te, e conflicte, bie, mai îți magra. Are, sai, șir, șem trăiești, conflicte, treba, ubrod, emoții, uzdă, doneze, chakreba, emoție, bie, da, nu mere, nu, ai, ai, ho, ahles. Hoșeile budan, mogut mina, ragața ca voi de asim. Magra, țalim za probar, odesat adamian s conflicti da gegmiliax. Nu stilumen, rovigața, vigața, trovidan gamo i huanos. Coe an naši procese bi gamo i huanos, trovidan za probar.
Ხშირად, ხშირად ხდება ხოლმე და მამა ხშირად მაშინაჩუეთ, მაგაზე ძალიან ესე გამოცდილები ვართ უკვე. და აი, მამა ხშირ შემთხვევაში აი თქვენ პასუხისგაცა გადავიკიდეს რომ თქვით იმის მერე ამას, მაგრამ ამ ფილოსოფოს, მაგრამ აი ესეთი მომენტი მახსენდება მამა ერთი, რომ ერთმა ადამიანმა მეორე ადამიანს ეჩხუბაო და ისიც ეჩხუბებოდა რაღაცაო და მე რომ მე ბოდიში მოუხადეო და რატომ მოუხადე ბოდიშიო, აი ესეთი სიტყვები არის, რომ იმიტომ რომ მე რო არ ყოფილიყავი შენ ამას ეხა პასუხს არ გაცემდიო და ხშირ შემთხვევაში მამა ადამიანს მოქმედებს მესამე მეოთხე და გარშემო მაყურებელი მოქმედებს, რომ აი ის რა სიტყვის. აი ეს მომენტი მამაო ძალიან დიდი სიამაყე, რავი, ამას წმინდანები ვერ უძლებენ ალბათ, რომ აი ხა ამას უხურო და სიტყვაზე იმ ადამიანებს შორის შენ დაკნინდე, დამცირდე, ასე შემდეგ და ეს ყველაფერი აიტანო, ხო? ალბათ აი ძალიან იშვიათ, აი ჩვენი პატრიარქის დონის ადამიანი უნდა იყოს. ესეთი ერთი საოცარია კი. ხო, აი ცოცხალი მაგალითია კი. დიახ, აი თუ შეიძლება მამაო, აი ამ შემთხვევაში აი ამას როგორ მოერიოს ადამიანიო? აი მარტო რასაც აიტან. იმას ხალხში ვერ აიტან, გამურიცხულია რა. ან ძალიან იშვიათი არის, რომ ესეთი მართლა ხვთით რო აიტან, თორე ხთ მოგერია, ხა ძალიან თუ ხელს ვერ გაანძრევ და ნუ ხა იქ ფიზიკურად რა თქმა უნდა, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ვიღაცა მე მოქმედებს შენზე, რომ ის რა სიტყვის ის და იგივე ამბავი სიტყვაზე ხვთისკენ რო გამოიყენო, რომ აი მე ცუც არ დავაშავებ, იმიტომ რომ ის რა სიტყვის. უფრო უკეთესი არ არის? ამ შემთხვევაში ყველაფერს შეძლებ. აი როცა ცუდის გაკეთება გინდა, ვიღაცამ დაგიშავა და აუ ის მაყურებელი ვინც არის კიდე ხუთი კაცი რო დგას, აუ იმა რა ის რა სიფიქრებს და შეც გადადიხარ და უგებ იმას მერე და ესო ხთით გამოიყენო სიტყვაზე რამდენად წინ წახვალ, ხო? რომ აი სიტყვაზე კი დაგიშავა, მაგრამ მოდი ამ ადამიანის ვანახებ, როგორი ქრისტიანი ვარ და როგორ ქრისტიანად გადავლახავ. ამას ვერ აკეთებს ქრისტიანიც კი დღეს მინდა ხაზი გაუსვა. ის შემთხვევაში ამ დღევანდელი ქრისტიანი. ამეთო ამბობს პატრიარქი თავის გადაგებებში, რომ ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემაო, რამდენიმე წლის წინ ერთ-ერთ ეპისტოლეში ამბობდა, ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემაო დღესო ეს არის, რომ ჩვენ ვართ ნელთფილი ქრისტიანებიო, ნელთფილი. ანუ ესე იგი, ხან ღმერთი გვიყვარს და ხან ეშმაკი, ხან სიკეთე გვიყვარს და ხან ცოდვა გვიყვარს. ამას ქვია ნელთფილობა. უფალი ამბობს, ან თფილი იყავი, ან ცივი, ნელთფილი ნუ იქნებიო, იმიტომ რომ ნელთფილობა არის სწორედ მზაკრობა და ნელთფილობა არის ყველაზე დიდი პრობლემა. ამიტომ აი ეგ ყველაზე დიდი საშინელება, რომელზეც პატრიარქმა ყურადღება გაამახვილა, რომ ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა არისო, ამას 3-4 წლის წინ ერთ-ერთ ეპისტოლეში ამბობს, და თუ დღეს ჩვენი ეს ყველაზე დიდი პრობლემაა, ჩვენ ეს პრობლემა უნდა მოვსპოთ. ნელთფილი არ უნდა ვიყოთ. ანუ არ უნდა ვიყო, რომ ხან სამართლიანი ვიყო და ხან უსამართლო, ხან კეთილი ვიყო და ხან ბოროტი, ხან ღმერთის ვაკეთებდე აქცენტს, ხან ეშმაკისგენ და მე თუ ბოროტებას ჩემში მოვსპობ და სიკეთეს გასაქანს მივცემ, მე სხვანაირი ადამიანი გავხდები. აი წარმოიდგინეთ, პეტრე პონციკულს არ ეგონა, რომ ის უკეთური იყო, არ ეგონა. იმიტომ რომ მე სიკვდილის რომ მომიწიოსო შენთან ერთათო, მე უკან არ დავიხევ, ამბობს პეტრე მოციქული, ეუნება უფალს. უფალი ეუნება, დღეს მამლის ხმობამდეო სამჯერ უარ მყოფო. და ისე უარყო, რომ ფიციტაც უარყო, რომ მე ამ კაცს არ ვიცნობო. იმიტომ რომ შეეშინდა რაღაცის. და ასე შემდგომ, ანუ ჩვენში არსებობს გარკვეული სისუსტეები, მაგრამ როდესაც ადამიანი, ესე იგი, ღმერთის ერთგულების გზაზე წარემატება, იმდენად ივსება საღვთო მადლით, სულიწმინდის მადლით, რომ ესე იგი, მერე პეტრე მოციქული მისი ცხოვრების აღსასრული ესეთი იყო, რომ სიკვდილის კი არ ეშინოდა. პეტრემ სამჯერ რო უარყო უფალი, მაშინ სიკვდილის შეეშინდა. მაგრამ როდესაც მერე უკვე დიდი მოღვაწეობის შემდგომ მას ესე იგი სიკვდილის პერიოდი მოუვიდა, მას მიუსაჯეს ჯვარზე გაკვრა. ვიზეც ქადაგებსო, მისნაირად მოუკლათო და ჯვარზე უნდა გაეკრათ და მისი თხოვნა იყო, ასე ვთქვათ, ბოლო თხოვნა, რომ მე რა ღირსივარო ჯვარზე რომ მაცვათო, ჩემი უფალივითო და თხოვა, რომ უკუღმა ეცვათ ჯვარს. ესე იგი, მან რაღაცნაირად აი დასცინა ეშმაკს, დასცინა სიკვდილს, დასცინა პრობლემას და წარმოიდგინე, რა მხელა სიძლიერე უნდა გქონდეს. ჩვენ უნდა მოვიპოვოთ ეს სიწმინდე, ჩვენ უნდა მოვიპოვოთ ეს მდგომარეობა. გიორგი, თქვენ თქვით, რომ ჩვენ, ესე იგი, არა ვართ წმინდანები და ჩვენ უნდა ვიყოთ წმინდანები. და მთავარი საზრუნავი ეს უნდა იყოს თითოეული ჩვენთაგანისათვის. თუ ჩვენი მოვალეობაა, რომ პასუხი გავცეთ შეურაცხმყოფელს,
unda gavtset pasuhi sheurazqop. Ons parglebshi. Parglebshi rogor adekvatori, adekvatori, ratkma unda. Tu omia, omis logikit, tu, tvkvat, sitqieri paekroba, sitqierat, tu fizikuria, tundats fizikurat da ase shemdgom. Ogon tu es shens movaleobashi adges. Magram rodesats shen pirovnebas ekhebian, an daktsineben, an sheurazqopen, rogorc upali geuneba jobia moitmino da atsalo, ro es eshmakis shkhami gamovides adamianidan da mere masshi daiqos mokmedeba saxtomadlma. Amitom iqo magalitata ese igi motsikulebs, ese igi atasnaierad gansatsdelebs atsevdnen mastavs da isini lotsulobdnen mattvis, rom eshmaks ar gaemarjva konkretul situatsiashi. Ese Filipe Motsikuli, rodesats chakoles, Filipe lotsulobda da itkhovda, rom ese igi khtis risqva gadmulneli iqo im adamianebze, romlebits saxto sitqvas ezinaundegebodnen da Motsikuli mokles da itkhovda mat dasjas. Da, ședegat i siho, rom, moțiculeba mihez gamoț hadeba Filipe, siro mas, upali, sa supeval și arușueps. Nimit omrul, nu doda. Moțiculeps, ro, ormoți dre, ce am tu și iloceto. No, ak ne șemovi da mere zogadat creștiane, biro, loculo, to ormoți dre, gardat su lilistuis. Da, șobis marhoac, ak ne dan dat ginda. Da, mas, zuelat, Filipe smarho erkoa. Ro ormoți dris, seti guliani da tavda debuli loțuis mere, Filipe Motsikuli șeușua upalma sa supevelși. Da ratom, imitorom man, esegi, tavis șeuratom oplebistuis, itchova sahto rischua. Da Cristian ma se arunda itchovos, Cristian ma sikete unda itchovos nebismieri adamianisatuis. Da me ese aguicam, ciunst inapars, ciunst inapars conda e sau țari sikete. Imitom ro, ciunst trepsatski, zalian didipativis cema condat ciunieris. Ai magatet, sparseleptan, hșirat condat apirispireba. Magram sau țari pativis cema condat mat ciuni. Da, nu, dresat, șahid mulini, o cartueli, joseliani, nu, șahid mulini, drevandeli. Ispahanis universiteti, da, ciamosul, ciuns universiteti, da, isambobdaro, dresatso, sparselebi ambubeno, ragața argmoulenaze, lamazia, rogorț cartueli. Zic, ragața, zalian didi si lamaze conda, ciuns inapar, zalian didi samartlianuba, zalian didi sikete, șahabas, anu, mudmivat hobrzolebi conda, sparsete, șahabas, itsavda hulis jari, anu, sasahlis dacu, atiata sikatsi. Atiata si cartueli, meomari, da hula ragasit, anu am piradi amalis, se ghi hemzvanelit, cartueli iho. Ogon tratkonda ga muslimane bulebi da se shemdgom. Omshit isini ahldne. Da tsarmodgen, se ghi rogorin doba konda chuen tsinapars damsakhurebuli, ro, se ghi tavisi trebis tsinashets, ki iseni, ase ghirsebit iqnen da pativis tsemas imsakhurebdnen. Da, ragaznairat chuen ratkma unda chueni tsinaprebis sauketesos unda miubazot da vipovot gamosavali nebismieri situatsiidan goniererebit da im interesebidan gamomdinare ra interesebit chuens ers aks am kveqanaze qopnisas mamuli ena da sarzmunoeba. Da, zalian didi madlobo da mamo ai qire tu daamadebt 3 tsuti darcha bolo da tu itqit ai ra sheileba ro adamiani zalian did gansastelshi arian adamianebi da problemebshi da rogor gadalakhon es qolaferi mamo tu sheizleba ai zalian magreibzvit qolaferi materialudan moqolebuli qolaferi ai absolutura titkos teli samqaro qolas adamianis gonia ro ai qolala mis tsinaavde gibzvis martalia tu tqoni ara nu adamis atkmaunda gonia ro titun qolus martalia da sheileba ki ara da aris kidevats magra Martali adamieni ichagreba ra am kveqna zalian magra ichagreba agere ai nateli magaliti ari tundats Ucraina tundats ra vitsi nebismieri kartveli mokhalake sitqvas amisa ai tu sheileba momo ai ro utkhrat im adamienis ro ai amis mere ai am ca amas tu avitat ghirseulat an rogor avitanot es qolaperi ai ori tsuti darche keda bodis o ara ratmandovi es iseti zalian rato modis es gansatsteli ai ris dangreva stilos chuenshi shinaganshi o gansatsteli ert imkhrev kargia imitom rom chuen khedavt ro qolaperi tsesrikshi ar aris da adamiani am dros chairtveba mobilizireba khteba da chairtveba mteli misi energia goneba
გული, სული, ლოგიკა, აზროვნება, ცოდნა, უცოდინარო, ყველაფერი მობილიზებას აკეთებს ადამიანი და იწყებს გამოსავლის ძიებას. Და უნდა მოძებნოს გამოსავალი. Მე ახლა გამახსენდა ერთი წარმატებული ადამიანის მილიარდერია ის მსოფლიოში ერთ-ერთი და ესეთი კითხვა დაუსვეს მას, რომ როგორ გახდითო ასეთი წარმატებულიო და პასუხობს, რომ და ეს არის ძალიან მაგარი პასუხი. Meu arazdros ardamishviao erti da igive shechtomao ese igi orjer erti da igive shechtomao ardamishviao qoveltviso vtsilopo ushechtomot ertkhel tu momivida ragasa shechtomao me is tsodnashi miwigo da meorejer ar daushvao is shechtomao da chven ertmaneti chem chveni tsodvis shechtomobit unda visstavlot sqvis is shechtomobitats unda visstavlot chqiani kho sqvis is shechtomobitats stavlobs Da, რა თქმა უნდა, ჩვენი ისტორიული შეცდომებიდან უნდა ვისწავლოთ და უბრალოდ როგორ უნდა გამოვიდეთ მდგომარეობიდან. Პირველ რიგში ახალი შეცდომები არ უნდა დაუშვათ. Ის რაც ადრე დაუშვით 20 წლის წინ, 30 წლის წინ, ერმა თუ თითოეულმა ჩვენთან ცალ-ცალკე უბრალოდ უნდა შევწყვიტოთ შეცდომა, შეცდომა, როდესაც არ ლოცულობ, შეცდომა, როდესაც ღმერთთან არ აქვს კავშირი. Ეს შეცდომა როგორც შეგიძლია მაქსიმალურად იქონიე ღმერთთან სამყაროს შემოქმედთან კავშირი, რომ შენ მისი მეგობარი გახდე. Და როდესაც შენ ღმერთის მეგობარი ხარ, ნუ რა პრობლემა დაგრჩება მერე შენს ცხოვრებაში და ღმერთი ნელ-ნელა აგალაგებინებს ნებისმიერ პრობლემას შენს ცხოვრებაში, ნებისმიერ პრობლემას. Ძალიან დიდი მადლობა, მამაო, უღრმესი მადლობა. Ან თუ ის პრობლემა იარსებებს, ხვთით რო იქნები, უფრო ძლიერი იქნები და გადალახავ ძალიან ადვილად, ხო მამაო? Და შეიძლება ვერც იგრძნო ხო ის პრობლემები და ავი დიდ მადლობას მოგახსენეთ მამაო მობრძანებისა. Შეგიძლიათ ფონდი ერთობა ესეთი Facebook-ზე არის, მოიწონოთ ეს გვერდი და იკიდება ეს გაცემი აუძლიათ. Მე გახდით გიორგი დარასელია, мама ლუკას უპატაშვილი გახდა ჩვენი სტუმარი. Დიდ მადლობას მოგახსენეთ ესეთი ლამაზი საუბრისათვის და ავი პირველ რიგში აი ძალიან მიხარია, რომ აი ამდენი ადამიანი გამოთქვათ უკრაინას რადგანაც რაღაც რაღაცა, მაგრამ ჩვენ ყველასთან ისე უნდა ვიყო, ჩვენ ოჯახის წევრებთან, მოხუცებთან, იმ ადამიანებთან, ვისაც ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი დღეს შეიძლება დროშით გამოდიხართ, ვიღაცა გტკივათ, მაგრამ ჩვენიც უნდა გვეთკინოს, ისიც უნდა გვეთკინოს, აი სახში მაგალითად თუ ვინმე ყავს გაბრაზებული ან მეგობარი ან ვიღაცა, ის იმ იქიდან დაიწყე და მე აღარ იქნება ეს ომები და ეს უბედურები, ბედნიერებას გისურვებ, გულწრფელობას გისურვებ, რაც თავია და ყველაფერი კარგი. აი მამაო თქვა და ერთი წამი დაუმატე, დიახ აი თუ შეიძლება და ბოდიშ კიდე გავაჟღე რომ პატრიარქის საპატრიარქოს კურთხევა პატრიარქის კურთხევა რომ ვისაც რა შეგვიძლია რომ აი შევწიროთ უკრაინელ ხალხს ესე იგი ნუ რა მოხდა რომ მათ ქვეყანაში დიდი უბედურებაა და რაღაცნაირად ხალხს უჭირს და აი ელემენტარული რაც ჩვენ შეგვიძლია ეს სამების საკათედრო ტაძარში არა ნებისმიერ ტაძარში ნებისმიერ ტაძარს დავალებული გვაქვს რომ მივიღოთ ეს მე ცენტრალიზებულად მივიტანოთ და მე ჩვენი სახელით იქნეს გაგზავნილი უკრაინაში და ელემენტარული მიეწოდოს მათ ისეთი პროდუქტები რომელიც არ არის ფუჭებადი არ არის და გზას გაუწევს მალ ფუჭებადი კი დიახ ძალიან დიდი მადლობა მამა აუცილებლად ეს გულისხმიერი ყველაზე ლამაზი ხალხი იმიტომ რომ აი ხმცხორებები აი რომ მართლა ამას შევძლებთ აი გულშემატკივრობას დიდი მადლობა ამისაც ბედნიერებას გისურვებთ ყველაფერ კარგს ყოველგვარ დროს გადავაჭარეთ გადავაჭარბი და მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც, რა ვიცი, აი ესე უდგა ხართ ერთმანეთს გვერდით. Კარგად ზანდებოდეთ დროებით.